ყოველდღიურ ცხოვრებაში მცირედ შეცდომებს ალბათ ყველა ადამიანი უშვებს, მაგრამ როდესაც საქმე მშენებლობასთან გვაქვს, ერთი შეცდომის გამო შესაძლოა ყველაფერი კატასტროფულად დასრულდეს. Ამ ეპიზოდში მშენებლობის დროს დაშვებულ ყველაზე მასშტაბურ შეცდომებს და მათ გამანადგურებელ შედეგებს გაჩვენებთ. 2015 წლის 3 აგვისტოს ნიდერლანდების ქალაქ ალფენ ან დენ რეინში ხიდის რესტავრაციის სამუშაოების დროს ორი სამშენებლო ამწე ერთმანეთს შეეჯახა. ისინი პირდაპირ სამუშაო ადგილის მახლობლად მდებარე სახლებსა და მაღაზიებს დაეცა. საბედნიეროდ, ამ შემთხვევის შედეგად არავინ დაშავებულა. ინდოეთში, ბაჰირის შტატში, მდინარე განგზე აშენებული ეს 4-ზოლიანი ხიდი ორჯერ ჩამოინგრა. ხიდის ჩამოშლის პირველ მიზეზად მშენებლობის დროს უხარისხო მასალის გამოყენება დასახელდა, ხოლო მეორე შემთხვევაში კატასტროფას ხელი იმ ძლიერმა შტორმმა შეუწყო, რომელმაც კონსტრუქციის ნაწილი დააზიანა. უბრალოდ ჩამონგრევისა და დაცემის ნაცვლად ეს ნაგებობა სულ სხვა მიმართულებით წავიდა, რის გამოც ზიანი მოსალოდნელზე გაცილებით მეტი იყო. 2017 წელს მომხდარი ოროვილის კაშხალის ავარია ამერიკის ისტორიაში ერთ-ერთ ყველაზე ფართომასშტაბიან კატასტროფად ითვლება. 2017 წლის თებერვალში ძლიერმა წვიმებმა ოროვილის წყალსაცავში წყლის დონის მკვეთრი აწევა გამოიწვია. კაშხალზე ზეწოლამ კი გამტარი მილი დააზიანა. საბოლოოდ ნაგებობამ ზეწოლას ვეღარ გაუძლო და ჩამოინგრა. დინების მიმართულებით მცხოვრები თითქმის 200,000 ადამიანი შემთხვევის ადგილიდან სასწრაფოდ გაიყვანეს, რაც ამერიკის ისტორიაში ყველაზე მასშტაბურ ევაკუაციად იქცა. ამის შემდეგ სპეციალისტებმა დაზიანებული მონაკვეთების აღდგენა დაიწყეს და თავდაპირველად ცუდად დაპროექტებული გამტარი სისტემა გააძლიერეს. მიუხედავად იმისა, რომ ამ შემთხვევას მსხვერპლი არ მოჰყოლია, ინციდენტი პოტენციური კატასტროფების თავიდან ასაცილებლად ინფრასტრუქტურის უწყვეტი მონიტორინგის მნიშვნელობის ნათელ მაგალითს წარმოადგენს. 2019 წლის 8 ივნისს ჩინეთის ქალაქ ნანინგში ინციდენტი მოხდა. ვიდეოზე ნათლად ჩანს, თუ როგორ ინგრევა ავტომაგისტრალი. ამ შემთხვევამდე ცოტა ხნით ადრე ასფალტზე უზარმაზარი ბზარები გაჩნდა. საბედნიეროდ, მშენებლებმა ბზარები დროულად შენიშნეს, რის შემდეგაც მათ გზა გადაკეტეს და შემთხვევის ადგილიდან ყველა გაიყვანეს. – 2023 წელს მანჰეტენზე მრავალსართულიანი ავტოსადგომი ჩამოინგრა. ამის გამო შენობის შიგნით და გარეთ არსებული რამდენიმე მანქანა დაზიანდა. ცნობილია, რომ დაშავებულების შესახებ ინფორმაცია არ დაფიქსირებულა. ასეთი შემთხვევები ნათლად გვიჩვენებს, თუ რამდენად მნიშვნელოვანია მოძველებული შენობების მუდმივი მონიტორინგი და მათი დროული რესტავრაცია. ტეხასის შტატის ქალაქ დალასში გადაღებული ეს კადრები გვიჩვენებს, თუ რა ხდება მაშინ, როდესაც ადამიანები საინჟინრო გათვლების დროს შეცდომას უშვებენ. ჩინეთის ჩრდილოეთით მდებარე ქალაქ სიანში მომხდარი ინციდენტი ზოგიერთ ადამიანს სამუდამოდ დაამახსოვრდა. მიტოვებული ქარხნის კედლის ჩამონგრევის შედეგად 17 მანქანა დაზიანდა, რომელთა შორისაც ძვირადღირებული Rolls-Royce-იც იყო. ეს ავტომობილები მანქანების გაქირავების კომპანიას ეკუთვნოდა, რომლის მფლობელებსაც სამწუხაროდ ისინი დაზღვეული არ ჰქონდათ. სარალმა $400,000-ზე მეტი შეადგინა.
ალბათ რთული არ იქნება იმის წარმოდგენა, თუ რა შეიძლება მომხდარიყო იმ შემთხვევაში, თუ ამ წის ჩამონგრევის დროს ეს ადამიანები იქიდან დროულად გაქცევას ვერ მოახერხებდნენ. 2014 წლის აგვისტოში კანადაში მდებარე კაშხლის ჩამოშლის შედეგად მაუნტ-პოლის მაღაროში არსებული ტოქსიკური ნარჩენები მდინარეში მოხვდა. 10 მილიონ კუბურ მეტრზე მეტი ქიმიკატებით დაბინძურებული წყალი ახლოს მდებარე წყალსაცავებში აღმოჩნდა, რამაც ნამდვილი ეკოლოგიური კატასტროფა გამოიწვია. კაშხლის ჩამონგრევის მიზეზი ბანალური იყო, რის გამოც ეს ტრაგედია კიდევ უფრო ტრაგიკულად აღიქმება. ექსპერტები კატასტროფის მიზეზად მშენებლობის დროს დაშვებულ მცირედ შეცდომებს ასახელებენ. ინციდენტის შედეგები დღემდე იგრძნობა. ჩინეთში მომხდარმა ერთმა შემთხვევამ მედიის ფართო ინტერესი გამოიწვია. ქვეყნის სამხრეთ ნაწილში მდებარე ქალაქ შენჟენში 5 მრავალსართულიანი შენობა მხოლოდ და მხოლოდ 45 წამში დაანგრიეს. ეს უნიკალური მოვლენა 3 ტონა ასაფეთქებელი ნივთიერების გამოყენებით დეტალურად დაგეგმილი ოპერაციის შედეგი იყო. ამ შენობის დემონტაჟის გადაწყვეტილება სასამართლო პროცესის შემდეგ მიიღეს, რადგანაც ეს მრავალსართულიანი შენობა ქალაქის ცენტრში უკანონოდ აშენდა. – 2024 წლის 11 სექტემბერს გერმანიის ქალაქ დრეზდენში ხიდი ჩამოინგრა. ამ კადრებზე ჩანს თუ როგორ ვარდება კაროლას ხიდის ნაწილი მდინარე ელბაში. მე-19 საუკუნის ბოლოს აშენებული ეს ხიდი ქალაქისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვან სატრანსპორტო არტერიას წარმოადგენდა. ამიტომაც მისი აღდგენითი სამუშაოები მალევე დაიწყო. შენობის დემონტაჟი ზუსტ გამოთვლებს და საფუძვლიან მომზადებას მოითხოვს. ეს ვიდეო კი აჩვენებს თუ რა ხდება მაშინ, როდესაც ყველაფერი გეგმის მიხედვით არ მიდის. Glückwunsch! 2024 წლის აპრილში ტაივანში უკანასკნელი 25 წლის განმავლობაში ყველაზე ძლიერი მიწისძვრა დაფიქსირდა. მიწისძვრის შედეგად ქალაქ ჰუალიენში მდებარე ერთ-ერთი შენობა 45 გრადუსამდე დაიხარა, რამაც მისი ჩამონგრევის საფრთხე შექმნა. სასწრაფო ევაკუაციის შემდეგ შენობის დემონტაჟი დაიგეგმა, რაც თითქმის 2 კვირას გაგრძელდა. – 2023 წელს ბრაზილიაში სან-პაულოს მეტროს ნარინჯისფერ ხაზზე კანალიზაციის მილი გასკდა. წყალდიდობამ გვირაბების დატბორვა გამოიწვია. მომხდართან დაკავშირებით ხელისუფლებამ გამოძიება დაიწყო, ხოლო დეველოპერულმა კომპანიამ კვლევები ჩაატარა. საინტერესოა, რომ მათ მიერ წარმოდგენილი დასკვნები ერთმანეთს არ ემთხვევა. კატასტროფის მიზეზად წყალმომარაგების შესაძლო პრობლემები და სადრენაჟე სისტემებში არსებული სამშენებლო შეცდომები დასახელდა.
2023 წლის 26 ივნისს ნიუ-იორკში მე-10 ავენიუზე სამშენებლო ამწეს ცეცხლი გაუჩნდა და ნაწილობრივ ჩამოინგრა. ხანძარი სავარაუდოდ ცხელი თონზე დაღვრილმა ჰიდრავლიკურმა სითხემ გამოიწვია. ამწეს ოპერატორმა ხანძრის შაქრობა თავად სცადა, მაგრამ მას არაფერი გამოუვიდა. წლის 6 აპრილს დანიაში 50 მეტრის სიმაღლის სილოსის კოშკი დაგეგმილის ნაცვლად საპირისპირო მიმართულებით ჩამოინგრა, რის გამოც ახლომდებარე ბიბლიოთეკის ნაწილი დაზიანდა. პუერტო-რიკოში მდებარე ამ ობსერვატორიამ, რომელიც რადიოასტრონომიაში მიღებული მიღწევებით იყო ცნობილი, 2020 წლის დეკემბერში ფუნქციონირება მას შემდეგ შეწყვიტა, რაც მისი 305 მეტრი დიამეტრის რეფლექტორული თეფში ჩამოინგრა. 2019 წლის 12 ოქტომბერს ნიუ-ორლეანში მომხდარმა მოვლენამ ადამიანებში საკმაოდ დიდი ინტერესი გამოიწვია. ქალაქის ცენტრში 18 სართულიანი სასტუმროს ჰარდ-როკის მშენებლობის ადგილზე ჩამონგრევა მოხდა. გამომძიებლები ვარაუდობენ, რომ ამის მიზეზი მშენებლობის დროს დაშვებული შეცდომა და უსაფრთხოების სტანდარტების უგულებელყოფა იყო. წლის 10 ივნისს ვაიომინგში მომხდარი მასშტაბური მეწყერის გამო ტეტონის უღელტეხილის გზატკეცილის მნიშვნელოვანი მონაკვეთი ჩამოინგრა. შენობების, განსაკუთრებულად კი მაღალი შენობების დემონტაჟისას მნიშვნელოვანია, რომ ყველა დეტალი გათვალისწინებული იყოს, დაწყებული სტრუქტურული სტაბილურობიდან დამთავრებული ახლომდებარე შენობების მდგომარეობით. ეს შემთხვევა გვიჩვენებს, თუ რამდენად არაპროგნოზირებადი შეიძლება გახდეს დემონტაჟის ოპერაცია იმ შემთხვევაში, თუ რომელიმე დეტალი გათვალისწინებული არ იქნება. ფოლადის კარკასული შენობების დანგრევა ნამდვილი საინჟინრო გამოწვევა. ასეთი შენობები, როგორც წესი, ძალიან მტკიცია, რაც მათ დემონტაჟს განსაკუთრებულად რთულს ხდის. შოტლანდიის ქალაქ მოზერვილში მდებარე 17 სართულიანი ცხოვრებელი კომპლექსიც სწორედ მსგავსი კონსტრუქციით იყო აგებული. Jesus! 2011 წელს მისი ასაკისა და მდგომარეობის გამო შენობის დემონტაჟი გადაწყდა. მის დასაშლელად დაახლოებით 100 კილოგრამი ასაფეთქებელი ნივთიერება გამოიყენეს. ეს შენობა გახდა პირველი ფოლადის კარკასული კონსტრუქცია, რომელიც კონტროლირებადი აფეთქებით დაანგრიეს. ¡Corra! ¡Ay, gran gonorrea! ¡Ay, Señor bendito! ¡Ay, Padre celestial! ¡Ay, gonorrea! ¡Ay, gonorrea como de vino! ¡Dios mío, bendito Señor! ¡Ay, Padre celestial! ¡Ay, Dios mío! Gracias a Dios quitamos de ahí. ¡Ay, marica, lo que nos... ¡Ay, Jehová, bendito Señor! ამ კადრებზე ჩანს თუ რამდენად კოლოსალური ძალა აქვს ბუნებას. მეწყერის შემაკავებელი კედლის მონტაჟის დროს მიწამ მოძრაობა დაიწყო. დიდი ალბათობით მისი ძვრის მიზეზი სწორედ კედლის მშენებლობის დროს ჩატარებული სამუშაოები გახდა.
ფაქტია, რომ ავტომობილის გაჩერება იმ ადგილას, სადაც შენობის დემონტაჟი მიმდინარეობს, კარგი იდეა ნამდვილად არა. წლის 8 ივლისს ლონდონში 20 მეტრიანი სამშენებლო ამწე საცხოვრებელ შენობებს დაეცა. ინციდენტის შემდეგ ადგილზე მეხანძრეები და მაშველები მივიდნენ, რათა მათ დაშავებულთათვის დროული დახმარება გაეწიათ.